Ekla çöl bim kopebit. Zöld bilişi, esegi abono sumaşi, zölat abono suma ses ude buda meydani, esegi. İlk iko bazari iko, kuelaferi kiki de buda. Aket ki de çireli abono stand iko, gverze kheo başı roşe buhi dodi. Ez ude buda lekta khevi. Radganac, garşemo, marju da marçhni, lekuz khevi iko uambravi. İbrenak, Travis ostatebi, რომლებსაც დაბაღებს ეძახდნენ ამ ხეობაში ლითოზე ოქროს ჭედრები მუშაობდნენ ვერცხლის ქუჩაზე მოპირკეთება ხანჯლების ხმლების უმთავრესად იქ იყო იყო ქართველი ოსტატის სომეხ ოსტატის პრინციპში საქართველოში ყველა ერი იყო ახლა და ათაბაბიდან ეგრე იყო მე ვარ თეიმურა ჯალაღანია ქართული ტრადიციული საბრძოლო საჭვრელი ოსტატი საერთოდ ეს ბავშვობიდან მიყვარდა მე ეს ჩემი ხელობა. ნარიყალაზე ომობანას თამაშობდით ხოლმე. ხისგან ვაკეთებდი დამბაშებს, ხისგან ვაკეთებდი თოფებს და ახედა ნენელა შემიყვარდა ეს საბრძოლო იარაღების გაკეთება ხეში და მე ნენელა გადავედი ფოლადში. მე ყოველთვის მე ინტერესებოდა ჩხირკედეობა ამ ყველაფრის. ერთ დღეს ჩემს უმ წამიყვანა საბურთალოს ბაზარი იყო. Ay kral sarı sporcu sasak diye tbilisi. Ya akıl diye gitmek adam erti dambaçası kıydıs. Kontakı mı tekiliyak? Çemz olsun utkarı mi kıydır ama mı utkarı es dambaça? Es dambaça or muvita ne sakşı? Mere da biz ki amiz çıkır kedi loba gak etebat. Çakmak hisal ki imiz sal ki amiz sal ki ava muşevi çakmakı da ne ne lese şevke bi amiz gak etebas. Mokda iserum çemi patara ostat obis şemdek. Gavida dro, და მე ჩოხოსანი გავხდი მერე და ჩვენ ჩოხოსნების თავმჯდომარე იყო ოთარი ფარულავა. ამავე დროს მისი მეგობარი იყო გურამ გაბაშვილი. სახელოსნო ჰქონდა თვითონ ბატონ გურამს ხოდა დავდიოდი იმასთან. მერე ჩემი მოწაფეს წავიყვანე ეს გოჩა ზენკრიშვილი. ორივემ თითქმის აი ეს ხელობა ერთად ვისწავლეთ თითქმის ჩვენ ერთად დავდიოდით. ხოდა ამ ხელობას ქვია ზარნიში ესე იგი, როდესაც ფოლადში ჩადის მავთული ან ვერცხლის ან ოქროს მავთული რაც შეიძლება რბილი უნდა იყოს ეს მასალა რადგანაც რომ გამოიყვანო ყვავილი გამოიყვანო ღერო სხვა მავთულს მე ზევიდან ჩაგუჩით ამუშავებ მე კიდე იწმინდება და 1000 პროცესი აქვს ამას კავკასიური არაი გამოირჩევა თავისი მოყანილობით იქაც ყავდა დაღესტანში კაი ხელოსნები საქართველოსაც ყავდა და სპარსეთშიდაც და თურქეთშიდაც იმიტომ რომ ერთმეში რომ ომობდნენ ვის მოიგებ და ის ხვეტავდა იმ ნადავს და მიქონდა და ოსტატ არას მიქონდათ ის ოსატი მე ანვითარებდა ამას უკეთესად და არაუარესად ჩვენებიც ხო ომობდნენ ქართველები იერუსალიმშიც ომობდნენ და ყველგან ამან განვითარება შემოიტანა ამისი ბევრად ზოგი აქედან მიქონდათ ზოგი იქიდან შემოქონდათ თავიდან კეთდება პირი ესენ მჭედელების საქმე პირის გაკეთების შემდეგ კეთდება ქარქაში ქარხაში შემდეგ კეთდება დეტალები. მერე სულ ბოლოს კეთდება ტარი. ტარი როგორი უნდა იყოს? გლის თავი უნდა ქონდეს, ვერცხლისა უნდა იყოს, თუ სპილოზულის იყოს, როგორი იყოს? თუ შეკვეთას აკეთებ, იმაზე დამოკიდებული, ვის შეგიკვეთა როგორი. ეს თავი ცალკე კეთდება. ამ ადგილზე ეს ცალკე კეთდება ქვედა მხარე. ამ ადგილზე ხდება შეერთება. ცეცხლი ჩვენ გვჭირდება რომ შეერთო მეტალი მეტალთან საერთოდ დღეს ჩემ სახელოსნოში მუშაობს 3-4 ეს მოწაფეები ჩვენ საქმეს ჭირდება ძალიან დიდი ყურადღება აი წარმოვიდგინეთ თქვენ რომ ნამუშევარი თითქმის 2-3 დღე აკლია უკვე მუშაობს 3 თვეს 2 თვეს ეს ზარინ შესეთის ძილი საქმეა შორმატევადი და უცებ რომ გააფუჭო ისა ერთი ადგილი იმას ვეღარ გამოასწორებ მე. ამიტომაც თხოვობს ყურადღების კონცენტრირებას და ესეთი მოწაფე ცოტაა საერთოდ. არიან ისეთი მოწაფეები ესე იგი რომელიც ელაპარაკებიან ამას როგორც მე ამ რასაც აკეთებ. ისიც გელაპარაკება. ურთიერთ კავშირში თუ არა გაქვს, თუ არ გიყვარ, თუ არ ეფერები, შენ არაფერი არ გამოგივა. აი ესეთი არის ეს ოსტატობა.
რო დაოსტატებიან, მერე მიდიან თავის გზაზე. ჩემი მოწაფები ხა თბილისში არიან ერთი 5-6 მოწაფე არის ჩემი თბილისში. მეფის მერე და მეფის მთავარი სარდლის მერე ის ოსტატი ითვლებოდა დიდ ადამიანად უკვე. იმიტომ ის სახელმწიფოს ჭირდებოდა. საერთოდ ყველა ადამიანის ბუნება ესია. Თუ შენ გაფასებენ, შენ უფრო მეც საკეთებ. აი სახელმწიფო ავიწყდება ჩვენი სანა ხალხი. Და როდესაც ივიწყებ ხალხს, ოსტატი ყურებს ყრის, ისიც ყურებს შამოუშვებს. Და შეიძლება თქვას, არ მინდა კაცო თავი დავანებო, რაც გავაკეთე, გავაკეთე. Მა და კარგი ოსტატი კერპია საერთოდ თავის საქმის, რომ ის ეუნებიან, არ ეუნებიან, თავისას აგზელებს და აკეთებს, გინდა შერი მოკვდეს. Მაინც კუბოს ფისრამდე გააკეთებს იმას, რაც საკეთებს, ესთებიც არის. ხო და თუ რამდენის მეც დაგვაფასებენ, იმდენი მეც გავაკეთებთ. Მე ახლა 82 წელს ხდები და რაღაცა კარგს რო იტყვიან, შეიძლება გამეხარდება, რა თქმა უნდა. აი ესეა ჩვენი ცხოვრება რა.